მოგესალმებით პატრიცემულო რადიოს მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია, 5:00-ია და ვიწყებთ საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის თემა არის ისევ COVID-19 და ხელისუფლების მასწავლებელთა სადამსჯელო ახალი სქემა. Გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი ლაშა ლალიაშვილი, ფიზიკის მასწავლებელი, მაძიებელი, ერთ-ერთი კერძო სკოლის მასწავლებელი. თბილისის რაღაცაა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი. მოგესალმებით ბატონო ლაშა, დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში და ძალიან საინტერესოა ახალი თაობის მიერ და ახალგაზრდა მასწავლებლის და ისიც მაძიებლის მიერ დავინახოთ ეს ახალი სქემა, ერთობლივად გავარჩიოთ, თუმცა ალბათ ამ გადაცემაში ვერ მოვრჩებით ჩვენ, ეს საკმაოდ დიდი დოკუმენტია, მრავლისმომცელია, ძალიან ბევრი შენიშვნა, არასრულყოფილი, არასრულფასოვანი დოკუმენტია და ამიტომ გავაგრძელებთ ჩვენ შემდეგ გადაცემაზე ალბათ, მაგრამ მე მინდა ვიმართო არაერთმა მასწავლებელმა დამირეკა მე მომმართა სხვადასხვა კითხვებით. ამ სქემაში არის ბევრი რამ გაუგებარი, აბსურდული, გამოტოვებული და სამართლებრივი კუთხით თუ განათლების შინაარსის კუთხით არასწორად ჩაწერილი დებულებები და ესე იგი ეს მასწავლებელთა პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის დამტკიცების შესახებ საქართველოს მთავრობის 2019 წლის 23 მაისის 251-ე დადგენილებაში ცვლილებების შეტანის თაობაზე. ეს არის საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 399-ე 2020 წლის 26 ივნის მოაწერა ხელი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ და ხოლო 30 ივნის გამოქვეყნდა ეს დოკუმენტი. Მაგრამ აქ არის თავარი მაგრამ და ეს დოკუმენტი არის გასაუქმებელი თუ სასამართლოში შევა სარჩელი კონკრეტულად არა იმაზე რომ ვიღაცას აგდებენ ვიღაცის დისკრიმინაციას ეწევიან თუმცა არც ამის ნაკლებობა პრაქტიკული პრაქტიკოსი მასწავლებლის არამედ აქ უწერიათ თითქოს 251-ე დადგენილებაში 2019 წლის 23 მაისის შეტანილია ცვლილება. არანაირი ცვლილება არ არის შეტანილი ამ დოკუმენტში. მინდა გითხრათ, რომ აი ხელთ მაქვს მე ეს დოკუმენტი. ეს არის საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 251-ე 2019 წლის 23 მაისი მასწავლებლის პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის დამტკიცების შესახებ პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე აწერ და ხელს და აი ამ სქემაში თითქოს აი ამ დოკუმენტში შევიდა ცვლილება. სიტყვა სიტყვით შევადარე და არანაირი ცვლილება არ არის, აქ მთლიანად გამოცვლილია ეს დოკუმენტი. ეს 9 კარისაგან შედგება თავისაგან, ეს კიდე 7 თავისაგან შედგება, პირიქით დამატებულითა და საერთოდ დამატება კი შეიძლება, მაგრამ მთლიანად შეცვლილია დოკუმენტი და ამიტომ ნორმატიული აქტების შესახებ კანონი დარღვეულია და ეს დოკუმენტი ექვემდებარება გაუქმებას. ჯობია თქვენ თვითონ გააუქმოთ და მასწავლებლის პროფესიის რეგულირების წესი, რაც უნდა გამოკეშვათ იმ სათაურით მიიღოთ გარკვეული დროის შემდეგ, როდესაც ახალი პარლამენტი დაიწყებს მუშაობას, იმიტომ რომ რატომ გააკეთეს ეს იცით ლაშა, იმიტომ გააკეთეს და ძვირფასო რადიომსმენელებო და ტელემაყურებლებო, რომ ზოგადი განათლების კანონში, უმაღლესი განათლების კანონში უნდა შესულიყო და კიდევ სხვა მომიჯნავე კანონებში უნდა შესულიყო ცვლილებები და ამ ეს ცვლილებები გამოიწვევდა ეს პარლამენტი ყველაფერზე აჭერს ღილაკებზე თიც, მაგრამ მაინც პოლიტიკური დებატების სარბიელია პარლამენტი, მაინც პოლიტიკური დებატები გაიხსნებოდა მასწავლებლების საკითხებზე და არჩევნების წინ ეს არაცხობდა მართველ პარტიას და მართველი პარტია ირჯება და თამაშობს ისე ჩვენი გადაცემების წყალობით ვკარნახობთ ბევრ რამეს აქედან იმაშობიან რომ მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში რომ
თუ მართლ პარტიას აქვს მთქი რაღაც პრინციპები და თუ უნდა რომ რაღაცნაირად მიიღოს და მაგის შემდეგ მასწავლებლებს გაუხვეს გამოცდები, მაძიებლებს და მასწავლებლებს სურვილებს უტარებენ ახლა გამოცდებს, ხოლო შემდგომისთვის გადაიტანეს. მაგრამ არჩევნები რო დამთავრდება, ახალი პარლამენტის ცნობა რო იქნება, ახალი წლის წინადღეებში ხო არ გაუშვებენ ამასწავლებლებს, ამიტომ 2020-2021 სასწავლო წელს დაგამთავრებინებთო, აი ამ კანონსაწინააღმდეგო სქემაში წერია და რომლითაც კიდევ ვიმეორებ ნორმატიული აქტების შესახებ კანონი გაქვთ დარღვეული, ამას უნდა ქიოდეს და ოფიციალურადაც იყოს დაანონსებული და არ ერთ დოკუმენტში იყოს ჩაწერილი, რომ ამ დოკუმენტს უნდა ეწოდებოდეს არა მასწავლებლის პროფესიული განვითარებისა და კარიერის სქემა, არამედ მასწავლებლის პროფესიის რეგულირების წესი. Და აი ასეთი რადიკალურად განსხვავებული სათაური გამოიწოდა კანონებში ფუნდამენტურ ცვლილებებს და ეს არ აწყობდა და ამიტომ წავიდნენ ნორმატიული აქტების შესახებ კანონის დარღვევაზე. აი ამაზე და ასევე დებატები არ უნდათ კიდევ ვიმეორებ და მასწავლებლები ასე ვთქვათ მოატყვილეს ამ შემოდგომაზე გამოცდების გადატანით, შემდეგ ამ მასწავლებლებს სასწავლო წლის ბოლოს გაუშვებენ და პრაქტიკოს მასწავლებლებს სქემა არ ითვალისწინებს, კანონში რჩება ასეთი ცნება და საერთოდ როგორ შეიძლება რომ არ არსებობდეს სისტემაში პრაქტიკოსი მასწავლებელი, უნდა არსებობდეს და რატომ უკრძალავთ მას შემოდგომაზე როცა ატარებთ გამოცდებს, რომ ვინც არ არის რეგისტრირებული გაიაროს რეგისტრაცია. ეს არის დისკრიმინაცია. რატომ უკრძალავთ რომ სისტემაში იყოს პრაქტიკოსი მასწავლებელი და მას ქონდეს საშუალება რომ ჩააბაროთ? ან ძალიან ბევრია პრაქტიკოს, 13000-მდე პრაქტიკოსი მასწავლებელია და ძალიან ბევრია მათ შორის მაგისტრი, მაგისტრობის ხარისხის მატარებელი და საქართველოს კანონმდებლობით მაგისტრი არის ისეთი პირი, რომელსაც აქვს უმაღლესი წრო მასწავლოს უფლება აქვს ამის და აქ კი უშვებენ. მაშინ უნდა გააკეთოთ დიფერენცირება მაგისტრი პრაქტიკოსი პედაგოგების რაღაც ცალკე სამართლებრივი ჩანაწერი უნდა გააკეთოთ და ეს და კიდევ მრავალი სხვა არის დასაზუსტებელი. ეხლა რას ვიტყვით ამასთან დაკავშირებით? თვითონ ამ ახალ დადგენილებასთან დაკავშირებით. ესე იგი, აქ არის სქემის მეორე მუხლის თანახმად, ესე იგი, პრაქტიკოსი მასწავლებელი სქემიდან ამოღებულია. ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკოსი მასწავლებელი ყველა ექვემდებარება სამსახურიდან დათხოვნას. რა თქმა უნდა, თუ არ მიენიჭება უფროსი მასწავლებლის სტატუსი. სქემა ეხებოდა მხოლოდ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებს, ანუ საჯარო სკოლებს, მაგრამ ნებაყოფლობითი იყო კერძო სკოლებისათვის. ახლა ავალდებულებენ კერძო სკოლებს. რატომ? ამაზე კერძო სკოლების ასოციაციებმა უნდა იბრძოლოს და კერძო სკოლებმა უნდა დაიცვან უფლებები. სახელმწიფოს არ აქვს უფლება კერძო სკოლები მოაქციოს ასეთ მარწუხებში. ჯერ გეყოფათ ის, რომ თავზე ახვევთ თქვენ უვარგის სახელმძღვანელოებს, გეყოფათ ის, რომ თავზე არ ახვევთ იმ უვარგის სტანდარტებს, გეყოფათ ის, რომ თავზე ახვევთ თქვენ უვარგის პროგრამებს. მაშინ რა შეიხდის მშობელი იმხელა თანხებს, თუ ყველა ფერი საჯარო სექტორის იქნება თავს მოხვეული? თქვენ უნდა განსაზღვროთ სტანდარტის მინიმუმი, აი ის უნდა გააკონტროლოს სახელმწიფომ, კერძო სექტორმა შეასრულოს ის სტანდარტის მინიმუმი, ხოლო მაქსიმუმს, რასაც აკეთებს და შეასრულებს, ის თქვენი საქმე არ არის. არც სახელმძღვანელობია თქვენი საქმე, ვინ რა სახელმძღვანელოს შეიტანს. არც მასწავლებლებია თქვენი საქმე, რა კვალიფიკაციის მასწავლებლები ეყოლებათ იქ, იმიტომ რომ მშობელი ყიდულობს იმ მასწავლებელს, ქირაობს და ყიდულობს.
Tuar ikneba, mshobelma da bavshma itsis qvelaze kargat. Tuar ikneba is satanado doneze, mashin isini ubralot gakotrdeba is skola. Qvela zogatsaganmanatslebo datsasebulebas, avaldebuloben shekmnas, zogatsaganmanatslebo datsasebulebis bazaze, masstavlebelta shepasebisa da kharisqis ganvitarebis damoukidebeli sistema. Ratom svam kitkhvas, es gamoitsvebs skolebis kharjebis gazdas. Directors, directors, წევრებს აქვთ ინსპექტირების უფლება. Თვითონ ისინი განახორციელებენ ამ საქმიანობას და ხარისხს დაესწრებიან მასწავლებლებს გაკვეთილებზე. Ჯერ ერთი შტატებიც იბერება და მეორეს ერთი ხარჯები. Ამ COVID ვირუსის ფონზე მოგეხსენებათ ყველა ქვეყანაში საფინანსო ეკონომიკური კრიზისია. Რამდენიმე ადგილას გვხვდება ასეთი ჩანაწერი: დირექტორი ან ხარისხის განვითარებისა და მხარდაჭერის ჯგუფი. Ასეთის არსებობის შემთხვევაში, ესე იგი, ჯერ კატეგორიულად ითხოვენ, ხოლო შემდეგ მთელი სქემა ასეთის არსებობის შემთხვევაში. Ესე იგი, ხალხო, ასეთ სამართლებრივ უზუსტობებს არ უნდა უშვებდეთ. Ესე იგი, ამ სქემაში არ მოიხსენიება მასწავლებლობის მაძიებლები. Საერთოდ აوارიდეს თავი მასწავლებლობის მაძიებელს. Მე მივიღეთ ჩემს პირად ტელეფონზე უამრავი ზარი, რაც გამოქვეყნდა ეს სქემა და მეკითხებოდნენ, რომ ჩვენ მასწავლებლობის მაძიებლები დავჭით ასე ვთქვათ, თამაშ გარე მდგომარეობაშიო. Სქემაში ჩვენ არ მოვიხსენიებითო. Როდესაც მე ვეკითხებოდი ამ მასწავლებლების მაძიებლებს, რომ დარეკეს თუ არა მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრში, ან დარეკეს თუ არა სამინისტროში, ისინი პასუხობდნენ, რომ დარეკეს და მათ პასუხები ვერ გასცეს. Რატომ ხალხო, რას აკეთებთ? Ის არიცით თქვენ, რა გააკეთეთ? Საერთოდ წესით აქ სქემაში ყველას უნდა შეეხოთ, რასაც კანონი ცნობს. Კანონი ცნობს მასწავლებლობის მაძიებელს. Მე მივეკუთვნები იმ ადამიანთა რიცხვს, რომელიც ვეწინააღმდეგები პირველად განმარტებას კი არა, იგავთ მასწავლებლობის მაძიებლის მერე დამატებითი განმარტებები, რომ ეროვნული სასწავლო გეგმით რომ არა აქვს, გათვალისწინებული საგანის ფაკულტეტი რო არა აქვს, საბაკალავრო პროგრამა ან სამაგისტრო პროგრამა, ასეთ არასპეციალისტები შემოყარეს სკოლებში მრავალი ათასი მაძიებლებად და თანაც ფული აქვთ გადახდელი რაღაცა. Აი მაძიებელი ახალგაზრდა, ჯერ ერთი მრავალმხრივ საინტერესოა ეს დოქტორი გვიზის აქ, ცოტა ხნის შემდეგ მე თქვენ მოგცემთ ამასთან დაკავშირებით საუბრის საშუალებას. Მე კი ვიტყვი, რომ მოწვეულ ან და შემცვლელ მასწავლებელზე, რომელსაც კანონი აღიარებს, ჯერ უწერიათ ამ სქემაში, დებულებაში, რომ თან ავრცელებენ სქემას და თან არ ვრცელდება ეს სქემა, იმიტომ რომ და ეს ყველაფერი კანონ საწინააღმდეგოა. სქემის მხოლოდ მეორე და ასე შემდეგ, მეორე, მესამე, მეოთხე და რვა თავის ჩათვლით არ ეხება, აბა მეცხრე თავი და დასკვნითი დებულები, გარდამავალი დებულებებია და ის არაფერი. კანონი შესანიშნავად განსაზღვრავს, ვინ არის მოწვეული და ვინ არის შემცველი მასწავლებელი და თავი დაანებეთ ყველას და ყველაფერს, ნუ ეპოტინებით. ეს ცენტრი არა მარტო შენობა უნდა წაართვან ამ ცენტრს. Მე ვიმართავ საქართველოს მთავრობას, ბატონ პრემიერ-მინისტრ გიორგი კახარიას, რომ გაუშვით დროზე რეორგანიზაცია, ლიკვიდაცია მოახდინეთ ამ ცენტრის და გაუშვით ლიკვიდაციაში ეს ცენტრი. ხოლო ძალიან უმნიშვნელო ფუნქციები, ძალიან უმნიშვნელო აიღებს სამინისტრო, რაც ეკუთვნის, თლიან დატვირთვას აიღებს ჩვენი ქვეყნის წამყვანი უმაღლესი სასწავლებლები, მთელი ეს მასწავლებლების როგორც მომზადება, ასევე პროფესიული განვითარება და ასევე მეთოდური დაუსტატება. ისე რომ და არც ასე ვთქვათ, კანონმდებლობას დაარღვევს და თვითონ არ იქნება ერთ პიროვნულად, რომ ყველა ტრენინგები, თან უხარისხო ტრენინგები ატაროს. იქ კვალიფიციური პროფესორ მასწავლებლები ჩაატარებენ ტრენინგებს. ასევე მასწავლებლის ცენტრმა რამდენიმე ლაბორატორია ვერ გამართა, იმათ აქვთ გამართული ლაბორატორიები იქ, სადაც არის უმაღლეს სასწავლებლებში ბაზები ლაბორატორიული და პრაქტიკული მეცადინეობების ჩასატარებელი, იქ განთავსდება ეს და ჩატარდება ეს ტრენინგები, რა თქმა უნდა ტექნოლოგიურ საგნებში. შემდეგ პრაქტიკოს მასწავლებელს
სტატუსები დანიღებენ, თითქოს სქემი დანიღებენ, მაგრამ კანონმდებლობაში მაინც რჩება პრაქტიკოსი მასწავლებელი. ამიტომ გაუგებარია და მე ვიტყოდი, რომ პრაქტიკოსი მასწავლებლის მიმართ ხელისუფლების მოძრაობა და მოქმედებები შეიცავს მრავალჯერად დისკრიმინაციას. Და ამათ ავიწყდებათ, რომ იმ მასწავლებლებს აქვთ დიპლომი სახელმწიფოსგან მინიჭებული. Ზოგადად საგანმანათლებლო დაწესებულების ბაზაზე მასწავლებელთა ვალდებულებები წინა სქემაზე უფრო მეტად გადატვრთულია. ეს ახალი სქემა დავალებებით გადატვრთულია, ასევე გართულებულია და ვსვამთ კითხვას, რატომ. იმიტომ იცვლება ეს სქემა და შეცვალეთ, ამას თუ შეცვლაქვია, რომ ის სქემა დაიწუნეთ სირთულით, დახუნძლულია დავალებებითო და ასე შემდეგ. გამარტივებისკენ უნდა წავსულიყავით, ასეთი იყო პირობა და ამიტომ იცვლება. დავალებების ნუსხა, გავაკეთე ანალიზი და არის ასეთი. Პირველი, თვით შეფასება უნდა გაუქმებულიყო. Თვით შეფასება ისევ დარჩა. Შემდეგ, სასწავლო გეგმის კურიკულუმის შედგენა, სასწავლო პროცესის წარმართვა და განხორციელება, განხორციელებული საქმიანობის რეფლექსია, თვით შეფასება. Ესე იგი, ყველაფერი თითოეული გაკვეთილის თემატური დაგმების თითოეული ერთეულზე უნდა წეროთ თვით შეფასებები. Ეს არის წინა სქემაზე უფრო კოშმარული. Და შემდეგ მეოთხე, თითოეული თემატური, როგორც გითხარით, ერთეულის ფარგლებში განხორციელებული თვითშეფასების, ან შეფასების და საგაკვეთილო დაკვირვების და დაკვირვებების შედეგების ანალიზის საფუძველზე პროფესიული საჭიროებების გამოკვეთა და საგნობრივი სასწავლო გეგმის განვითარების დინამიკის უზრუნველყოფა. Uzrunvelqopa. Qoveli semestris da tslis bolos zogat saganmanatleblo datsasebulebis direktors an kharisqis ganvitarebis jgupis mier profesiuli ganvitarebis miznit ganxortsiolebuli aktivobebis strategiebis shedegebis ganxilva ris shedegadats direktori an kharisqis ganvitarebis jgupi igebs განმავითარებელ უკავშირს. Ეს არის ხალხო, ჯერ ეხა მე რაც წავიკითხე, ეს მეოთხე პუნქტი არის რაღაც საოცარი შრომა ყველა მასწავლებლების, ესე იგი თემატური დაგეგმვის ყველა საფეხური, ყველა პარაგრაფი უნდა ანალიზები უნდა წეროთ და შემდეგ დირექციებმაც ყოველი სემესტრის და წლის ბოლოს მთელი შედეგების განხილვა უნდა მოხდეს და განმავითარებელი უკავშირების წერა. ეხლა ეს არის გამარტივება? Თქვენ რა გიდათ, რომ ეს დირექტორები და დირექციები მოკლათ წერაში? Მიატოვონ ბავშვთა კოლექტივები, მშობელთა კოლექტივები, მასწავლებელთა კოლექტივები, ტექ პერსონალი, სკოლის უსაფრთხოება, ყველაფერი, საფინანსო ეკონომიკური საკითხები და თქვენი რაღაც უდღეური დოკუმენტები უნდა ჩხაპნონ. ვინ ახართ თქვენ ბოლოს და ბოლოს? Კი, მაგრამ აქ არ წერდით ხალხო, კვლევა რომ ჩაატარეთ? მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრმა, როცა გაათავისუფლეს წინა დირექტორი, ხომ მოვიდა ახალი დირექტორი, ხომ ჩაატარეთ კვლევა? Სქემის შესახებ ჩატარებული კვლევის შედეგები გაგახსენოთ? Სკოლის შეფასების ჯგუფის კომპეტენციები უმეტესწილად დაბალია და მათი შეფასება ნაკლებად ასახავს რეალობას. Ეხლა რომ ამდეს ავალებთ, ის ხალხი არ შეცვლილა, ეხლა აიწია დონე? Რაღაც ლოგიკაში ხომ უნდა ჯდებოდეს თქვენი მოქმედებები? Სკოლის შეფასების ჯგუფს სასურველია ეხმარებოდეთ კონსულტანტი, რომელიც თუნდაც რესურს ცენტრის ბაზაზე იმუშავებს. ეს რესურს ცენტრები საერთოდ ლიკვიდაციაშია გასაშვები და კიდე შტატები კიდე დაამატოთ და დაამატეთ. Როგორ უნდა დაეხმაროს თუ კიდე ერთი კონსულტანტი ამდენ სკოლას, რაც ერთ რაიონშია? 50 და მეტი სკოლა ზოგიერთ რაიონში. Და როგორ უნდა დაეხმაროს ეს ერთი ადამიანი, რამდენისაგან ისწავლება პირველიდან მე-12 კლასში? რაღაც წარმოუდგენელ აბსურდულ რაღაცებს წერთ. შემდეგ, და აქ ჰქონდათ 5 ფაქტორი. Ერთ-ერთი მეოთხე ფაქტორი იყო თვითშეფასების კითხვარი და სამოქმედო გეგმა უმეტესილეოდ ხდება დოკუმენტის გაუაზრებელი კოპირება.
გაუკვდეს თვით შეფასების კითხვარი. Რატო არა უკვდეთ? ეხა კიდე უმატებ თვით შეფასების სხვადასხვა სახეებს. Და ამათი კოპირება არ მოხდება? Ერთი სასწავლო წლის განმავლობაში საჯარო სამართლის იურიდიული პირის მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრის მიერ ორგანიზებულ ტრენინგ კურსების ან კურსების გავლა უფროსი მასწავლებელი 20 საკონტაქტო საათი, წამყვანი მასწავლებელი 12 საკონტაქტო საათი, მენტორი მასწავლებელი 6 საკონტაქტო საათი. Არ გეყოფათ წლების განმავლობაში რა მარტო თქვენმა ორგანიზაციამ რომ ატარა ეს არაფრის მომცემი ტრენინგები? შედეგებიდან არ იკვევა თუ რაღაცის მომცემი იყო, რატო იდება ასეთი შედეგები? ან ხარისხი რატო არ იწევს? ესე იგი, ტრენინგები და ტრენინგები უნდათ. ერთი სასწავლო წლის განმავლობაში საჭიროებიდან გამომდინარე პროფესიული განვითარების სხვა აქტივობების აქტივობების განხორციელება, დირექტორის და ხარისხის განვითარების ჯგუფის მასწავლებელთა შეფასება, უფროსი მასწავლებელი 3 გაკვეთილი და მეტი, წამყვანი მასწავლებელი არანაკლებ 2 გაკვეთილი, მენტორი მასწავლებელი არანაკლებ 1 გაკვეთილი. სტატუსების მინიჭება ხდება უვადოდ, მაგრამ არსებობს ჩამორთმევა აღდგენის პროცესები. ეხლა ერთი წუთით ვისაც აქვს ყავს 50 მასწავლებელი, არის 100 მასწავლებელი, არის 50-ზე მეტი, არის სკოლები სადაც 150 მასწავლებელია. 450 გაკვეთილი, სადღაც 500 გაკვეთილი უნდა მოისმინოს, იმიტომ რომ იქ მენტორიც იქნება, წამყვანიც იქნება. 100 მასწავლებელი 300 გაკვეთილზე მეტი უნდა მოისმინოს და 150 200 გაკვეთილამდე უნდა მოისმინოს. ხალხო, ამათი დოკუმენტების წერა თქვენთვის ეს ხომ გავიარეთ ჩვენ? და ხომ დავიწუნეთ თქვენთან ერთად? ჩვენ წლებით ადრე გიკიჟინებდით ამას, ამ თუ სხვა სტუდიებიდან და სხვა ექსპერტებით. მერე ხო აღიარეთ? ხო ჩაწერეთ ამ დასკვნებში? ხომ აიღეთ თავრობისგან ნებართვა, რომ ახალი სქემა შეგექმნათ? ესენი რა უბედურებაა კიდევ უარესებს რომ იმეორებ? შეპყრობილები ხართ. არაფერი არ გიშველით თქვენ. გარდა ლიკვიდაციისა. ეხლა მე ვკითხულობ. ეხლა მე მინდა მივმართო მენტორი მასწავლებლის სტატუსის, წამყვანი მასწავლებლის სტატუსის, უფროსი მასწავლებლის სტატუსის მქონე ადამიანებს, პირებს. აქ გასაგებად არის ჩაწერილი, მთელი თავები და მუხლები აქ მიძღვნილი, რომ უფროსი მასწავლებელია წამყვანი თუ მენტორი მასწავლებელი, მას ჩამოერთმევა სტატუსი. რა გზით? მაგალითად ხელშეკრულების შეწყვეტა. ხელშეკრულების შეწყვეტა საქართველოს კანონმდებლობის თანახმად, როგორც ადმინისტრაციული კოდექსის, შრომის კანონთა კოდექსის და ნებისმიერი საჯარო მოხელის შესახებ თუ ნებისმიერი ადმინისტრაციული კოდექსით თუ რაღაცა შეიძლება სხვადასხვა მიზეზებით. თქვენ როგორც კი ხელშეკრულება შეგიწყდებათ, ეგ სტატუსით შეგიჩერდებათ. და მერე არ წერია, სხვა აქ უნდა იყოს სხვადასხვა მიზეზების გამო, რატო ხდება ხელშეკრულების შეწყვეტა და სტატუსი ყველა შემთხვევაში არ აღდგება. ამათ არ უწერიათ, მაგლად ალბათ გულისხმობენ, რომ როდესაც პირადი განცხადების საფუძველზე რაღაც სხვადასხვა გარემოებების გამო წავა მასწავლებელი სტატუსის მქონე და მერე როცა ექნება ისეთი ოჯახური პირობები, რომ დაბრუნდება, მას აღუდგება ეს სტატუსი. ალბათ ამ შემთხვევაში, თუმცა ეს არ არის სქემაში ჩაწერილი. მაგრამ დანარჩენ სხვა შემთხვევებში, მაგალითად დირექტორმა მოხსნა ბავშვის უფლებების დარღვევის გამო, ან რაღაცა კონფლიქტის გამო, ან სხვადასხვა, რა ვიცი, 1000 მიზეზი შეიძლება. იმის სტატუსი მერე აღარ აღდგება. და ამას არაფერს არ წერენ და არ ითვალისწინებენ. რაღაც ზღაპრის დონეზე წერთ თქვენ დოკუმენტებს და თამაშობთ ადამიანების ბედით და მომავლით და კარიერით. კარგით, ეხლა ჩვენ თანდათანობით გავაგრძელებ მე ამ შენიშვნებს და აი
თქვენ ხართ ახალგაზრდა სპეციალისტი. დაამთავრეთ უნივერსიტეტი. ხართ მაძიებელი. მოგვიყევით ერთი, რატო ხართ მაძიებელი? ხართ მაგისტრი. გაქვთ დამთავრებული ბაკალავრიატი და გაქვთ დამთავრებული მაგისტრატურა. სწავლობთ დოქტორანტურაში და სადაც წელს ამთავრებთ დოქტორანტურას და დაიცავთ დისერტაციას. გამაგებინეთ, რატომ ხართ მაძიებელი? მოგესალმებით, ქაბატონო მანანა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ტელემაყურებელს, რადიომაყურებელს. საქმე რა შეიძლება იყოს, რომ 2015-ში, როდესაც დავამთავრე მე ბაკალავრიატი, ანუ მომენტჭა ფიზიკის ბაკალავრის ხარისხი, დავიწყე სკოლაში მუშაობა. 16-ში, უბრალოდ 16-ში დავიწყე მუშაობა და 16-ის იანვარშივე ჩავაბარე საგნის გამოცდა. აი ფიზიკაში იმ 10 კრედიტზე. აღმოჩნდა რომ თურმე მე 10 კრედიტზე გაქვს ჩაბარება. 10 კრედიტზე, დიახ, ჩვეულებრივ ზღარი გადახვდა. აღმოჩნდა რომ მე იმ დროსაც უკვე აღარ მქონდა მასშტაბლობის უფლება. მე ეს არ ვიცოდი, პრაქტიკულად მაშინ ძალიან ცოტამ თუ იცოდა ამის შესახებ. მე 17 წელს უკვე გავხდი ფიზიკის მაგისტრი, სკოლაში უწყვეტად მუშაობ, მაგისტრის ხარისხის მიღების მიუხედავად მაინც არ მაქვს, არც მაშინ მქონდა სკოლაში მუშაობის უფლება. გავიდა 18 წელი, 19, ახლა 20 დადგა და მე გავაგრძელე დოქტორანტურაში სწავლა, ჩემი დოქტორის აკადემიური ხარისხისთვის და აი 2019-ში მივიღეთ ასეთი ცნობა, რომ ვინაიდან მე არ მქონდა სტატუსი საერთოდ, ანუ ჩვენ ასეთი ჩემნაირად, რა ვიცი, ან კიდე სხვა ტიპის მასშტაბლები ვიყავით სქემის gare დარჩენილები, ჩვენ მოგვეინჭა მაძიებელი მასშტაბლების სტატუსი. და ამის შემდეგ აი ესე ჩავერთეთ ამ მაძიებლობის პროგრამაში, რომელიც არის ერთი. რომ როდის ჩაერთეთ? 2019 წლის სექტემბერში ჩაგვთეს. მე პირადად ცოტა გვიან გავიგე ამის შესახებ. მანამდე როგორ მუშაობდით? მაძიებელი იყავით? არა, მანამდე არ ვიცი. ანუ ჩვეულებრივ მუშაობდი როგორც ფიზიკის მასწავლებელი. უბრალოდ სტატუსი არ მქონდა. ანუ სქემაში არ ვიყავი ჩართული. აჰა. მიუხედავად იმისა, რომ და არც თქვენი სკოლა, ის კერძო სკოლა არ იყო ჩართული სქემაში. არა, ჩვენი კერძო სკოლა სქემაში იყო ჩართული. მაშინ იყო 2016-ში, 17-ში იყო ჩართული. მე ძალიან ბევრი კერძო სკოლა არ იყო ჩართული. დიახ, ჩვენი ჩართული. იმიტომ რომ ნებაყოფლობითი იყო. დიახ, ავტორიზაციაც გაიარა იმ წელიწადს. საქმე იმაშია, რომ მასშტაბის სახთან კონტაქტობდი, ისინი 16-ში მეუნებოდნენ, რომ ეს დადგენილება შეიცვლებოდა. და მე ჩავერთვებოდი სქემაში, თუმცა რატომღაც არ შეიცვალა. მთელი ეს პერიოდი, ასე ვთქვათ, მე 19 წლამდე, 16-დან 19 წლამდე, მიუხედავად ჩემი აკადემიური ხარისხებისა, რა ვიცი, მაგისტრის ხარისხი მგონი არ არის პატარა ხარისხი ფიზიკის, მით უმეტეს რომ ძალიან დიდი ნაკლებობა ფიზიკის მასწავლებლებისა, ახალგაზრდა კადრებისა. დიახ. მე სტატუსი არ მომენიჭა და ახლაც ვარ მაძიებელი მასწავლებელი, თუმცა თუ აღვნიშნავთ, რომ ჩემს ირგვლივ არიან მასწავლებლები, რომელსაც 20-25 წელი სკოლაში უმუშავიათ, ბევრი მათგანი არის მაძიებელი მასწავლებელი, რაც ჩემთვის ერთგვარი კიდევ უფრო გაკვირვება იყო. აი ჩაგერთვები, ლაშა, მე არაერთმა მაძიებელმა მასწავლებელმა დამირეკა ამ კვირაში, ყოველდღე ვიღებდი ზარებს, რამდენიმე ზარს ვიღებდი და სხვათა შორის მანამდე სანამდე ეს სქემა გამოქვეყნებოდა წელს, განსაკუთრებით წელს, მთელი წლის მანძილზე, იმიტომ რომ წელს დიდი რაოდენობით შეიყვანეს მაძიებლები და მთელი წლის მანძილზე მე მირეკავდნენ ისეთი მასწავლებლები, რომლებსაც აქვს 10 წლის მუშაობის, 12 წლის მუშაობის, 25 წლის მუშაობის, აგერ ამ დღეებში დამირეკა მასწავლებელმა და გაოცდი და სიტყვა სიტყვით ჩავიწერე ამ ადამიანის მოკლედ გავლილი, ასე ვთქვათ, კარიერული გზა და მე მაინტერესებს, ყველაფერზე მაქვს პასუხი და ამაზე ნამდვილად არ მაქვს პასუხი. 25 წლის მასწავლებელი, რომელიც მუშაობდა ჩვენ სისტემაში, აქვს მაგისტრის ხარისხი, რატომ უნდა იყოს მაძიებელი? რა კანონმდებლობა გაქვთ ასეთი? იცით რა? კანონში ეს არ წერია არსად. არც კანონქვემდებარე აქტებში წერია, რაც კონკრეტულად მაძიებელს შეეხება. აგერ მაქვს ეს ბრძანება. თქვენთან დაკავშირებით. მე არ ვიცი რატომ აკეთებენ. ეხა თქვენ საქმეს დაუბრუნდეთ.
Lasha. Tiah. Diplomshi. Tkoen ragi tseriat. Bakalaurisats da magistris diplomshits mitseria ro mienicha fizikis bakalaurs an fizikis magistris kharisxi. Ai. Tiah. Mak gachertit. Unda gezerot. Fizikosi ese igi, kho? Mere შემდეგ უნდა იყოს გაგრძელება ფიზიკის მასწავლებელი. აი ეს უნდა გეწერო. ან პედაგოგი. ეხლა მე ვსვამ კითხვას ხომ ასე გეუბნებიან, რომ მასწავლებელი რომ არ გიწერია? ეს ჯერ კიდე აი 2015-ში მიღებული კანონით უნდა გწერებოდა ბაკალავრის და მაგისტრის დიპლომში მასწავლებელი, მაგრამ მე რო ამის შესახებ ვიკითხე. ფიზიკოსი? ფიზიკოსი. მე ძიმე მასწავლებელი. ანუ დიპლომის მიხედვით მასწავლებლობის უფლება ქონოდა, მაგრამ ამის შესახებ რო ვიკითხე ჯერ კიდე მაშინ 10 თუ 15 წელი ეგეთ დიპლომს ფიზიკურად არც ერთი უნივერსიტეტი აღარ გასცემდა და მეცხადია რატომ არ გასცემდა მოდი დავსვათ კითხვა, იმიტომ რომ ძვირფასი ეს ხელისუფლებები ქართული ოცნების ხელისუფლებიდან დავიწყოთ უკვე 8 წელია ხელისუფლებაში არიან და ეს ახალგაზრდა საუბრობს 2015 წელზე და თქვენ მობრძანებული იყავით უკვე 3 წლის მანძილზე ნაციონალების ხელისუფლებამ რაც დააშავა კონკრეტულად ამ ხაზით ყველგან გააუქმეს პედაგოგიკის კათედრები თუ სიტყვა პედაგოგიკა არ მოგწოთ განათლების კათედრები ფაკულტეტები ყველაფერი და რა თქმა უნდა დიპლომში არ იწერებოდა მასწავლებლის ისა და არც ეცდეოდა სამაგისტრო არც ცოდნა ანუ საგნები არ გეკითხებოდათ არ ჩაიწერა მაგრამ თქვენ რომ მობძანდით თქვენ ხო მობძანდით იმ მანდატით რომ ეს უბედურებები ყველაფერი უნდა გამოგესწორებინათ რატომ არ შეცვალეთ ეს რატომ არ ჩაუწერეთ ამ ახალგაზრდას მასწავლებელი და თქვენ ამბობთ რომ თქვენ გჭირდებათ ხარისხიანი ახალგაზრდა კადრები, აი საუკეთესო ნიმუში. და რატომ არ წერს? და რატომ არ ჩაწერა სახელმწიფო ეს, რაც თქვენ თქვით? აი ჩემი პასუხი ეს არის. იმიტომ რომ გააუქმეს ტელეკათედრები, გააუქმეს ამ საგნების მეთოდიკების სწავლა, პედაგოგიკის სწავლა, პედპრაქტიკები, თეორიული ნაწილი, ყველაფერი გააუქმეს. და ამათმაც გააგრძელეს ყველა ასპექტში. ეხლა ქართულ ოცნებას მივმართავ. განათლება დიდი პოლიტიკის დიდი ნაწილია. ხალხო, რისგან გავსხოვდებით თქვენ? ისინი ყრიდნენ მასწავლებლებს ქუჩაში? თქვენ ხუთჯერ იმაზე მეტი გაყარეთ, ნაციონალებზე მეტი. ის რაც არის კადრა სააკაშვილმა, თქვენ კადრულობთ. და UNICEF-ის და გაეროს რეკომენდაციებს, სადაც გამოისყიდეთ თითოეული ადგილიო, არიცი წამოღებული მაქვს თუ არა ის წერილი აქვს. იმას ვაი დირექტორები, ეხლა არ ცალია ამ გადაცემაში მაგ დირექტორებისთვის მოვიწვლი, ვინც მაგას საუბრობს. აგერ არის ბატონებო, ეხლა მივმართავ ვისაც გონია სამინისტროს რომელიმე თანამშრომელს ან უბედურ დირექტორს, ვინმეს თუ გონია ეს, რომ ესო ჩემი იდეები იყო, ჩვენი იდეები იყო, ადგილების გამოსყიდაო და საპენსიო ასაკის ხალხი რომ გაყარეს მაგისტრები და ისინი რომ ისეს ფულადი ჯილდო. აი აგერ წერია ეს. სად არის საქართველოს განათლების სისტემის მომავალი? სწავლების ხარისხის გაუმჯობესებაში. ეს არის გაეროს ორგანიზაციის UNICEF-ის რეკომენდაციები საქართველოს მთავრობაზე მიცემული. აი აქ წერია ეს. გაყარეთ მასწავლებლები და გამოიწყიდეთ ადგილებიო. რომელიც სხვათა შორის 2010 წელსაა დაწერილი. სააკაშვილი იყო მაშინ პრეზიდენტი და ეს არ გააკეთა. და თქვენ აკეთებთ ქართული ოცნება, ისა რა ქვია, წარმატებით. და თქვენც კიდე მიმართავ ჩემ კოლეგებს ხართ გაჩერებული ცხრებივით. და ვისაც გავს სტატუსები იმას რა მოგერვით? როცა უდათ, მაშინ წაგართმევენ. მოიგონებენ, ახაცა შეგიწყვეტავენ ხელშეკრულებას და გაგაგდებენ ისე. და თუ არა და აწი როგორ უნდა აიმაღლოთ სტატუსები? მაგასაც ნახავთ აქ. კარგი, გავაგრძელოთ ახლა. ლაშა. აი რა არის თქვენთვის? როგორ უყურებთ ყველაფერ ამას?
მე ერთი მინდა ვთქვა რომ იმიტომ ხომ არ გააკეთეს, ანუ რაც გააფუჭეს და არ გამოასწორეს, რომ ფული გაეკეთებინა ამ მასწავლებლის პროფესიული განვითარების წელს და თვითონ აეღო ეს მაძიებლობის პროგრამა და რომ ცენტრალურ მთავრობას გამოითხოვოს ფული და ჩადოს ბიუჯეტში არის საუკეთესო მიზეზი. აბა მე სხვა არაფერი არ ვიცი, რა შეიძლება იყოს ეს? აი ახლა რა კითხვები დაგება და რა თქმა უნდა თქვენთან მიმართებაში პირველ რიგში და საერთოდ ეს ახალი სქემა რომ წაიკითხე. იცით რა არის პირველ რიგში რა შეკითხვაც გამიჩნდა არის ის რომ აი პირადად მე ხომ ვარ ფიზიკის მაგისტრი და ამჟამად სწავლობ დოქტორანტურაში. იქნება აი ვინც სიტყვაზე მაგისტრანტი, ანუ ახლა სწავლობს მაგისტრატურაში, ვინც დოქტორანტია, იქნება იმათვის რაღაც ცალკე დებულება გამოყოფილიყო, რომელიც დააფასებდა ასეთი ადამიანების შრომას, ხო? თან სწორად გამიგეთ, თან მაძიებლობის პროგრამაში ვარ ჩართული, თან დისერტაციაზე ვმუშაობ. ეს ორივე პროცესი საკმაოდ შრომატევადია და პრაქტიკულად მიწევს ავირჩიო რომელიმე, ან ერთი ან მეორე. და იქნება ეს ყოფილიყო გათვალისწინებული თუნდაც ჯერ კიდე მაშინ, როცა ამ მაძიებლობის პროგრამას ქმნიდნენ, თუნდაც ახლა რო რაც რაღაც განსხვავება ყოფილიყო იმ ადამიანს შორის, ვინც უფრო იმაღლეს აკადემიურ ხარისხს. ვის მიმართეთ სამინისტროში? სამინისტროში აი ამ იმის შემდეგ, ამ 390-ე დადგენილების შემდეგ მინისტრის სახელზე დავწერე, რომ იქ მოგეხსენება წერია ასეთი რაღაც, რომ პირს შეიძლება მიენიჭოს უფროსი მასწავლებლის სტატუსი, თუ მან ჩააბარა საგნის გამოცდა ჩაბარებული. მე საგნის გამოცდა, როგორც გითხარით, 4 წლის წინ ჩავაბარე. უკვე დოქტორანტი ვარ და დავწერე განცხადება, რომ აი ამ დადგენილებით გთხოვთ მომაინჭოთ უფროსი მასწავლებლის სტატუსი. აქვე განმარტავ, რომ უფროსი მასწავლებელი, როგორც ნახე, ყოფილა ყველაზე დაბალი საფეხური, დაბალი სტატუსი და ერთი ვარიანტია, რომ აი თუ დოქტორის ხარისხი მექნება, მაშინ გავხდები უფროსი მასწავლებელი. ანუ ცოტა პარადოქსულია, რომ უმაღლესი აკადემიური ხარისხის მიღების შემდეგ ადამიანის მიენიჭება უმდაბლესი მასწავლებლის სტატუსი. აი ერთ-ერთი შეკითხვა ეს არის და რა ვიცი, ჩემი აზრით წესით მაგისტრს უკვე უნდა ენიჭებოდეს უფროსი და დოქტორს ეგრევე წამყვანი თუ მენტორობას არ მისცემ. ჩემი აზრით. გეთახმებით, გეთახმებით. და აი აქ რო არიყავით მაძიებლები საერთოდ მოხსენიებული, რა პასუხი გაგცეს? აი რაც კითხვები დაუსვით თქვენ, რა პასუხი გაგცეს? კომუნიკაციის, ტელეფონზე კომუნიკაციის შედეგად გამცეს ის პასუხი, არამარტო მანდ Facebook გვერდზეც, რომ ჩვენ მაძიებლებს გვაქვს ცალკე მიღებული კანონი, რომელსაც არაფერი არ შეეხება და ჩვენთვის ეგ დაწერილი სქემა არ არის. Ну, კითხვაზე იქ რო აბა ვისთვის არის, იყო ასეთი პასუხი, რომ მათთვის, ვისაც დიპლომში უწერია მასწავლებელი და ჩაბარებული შესაბამისად საგნის გამოცდა, თუმცა იმ დადგენილებაში ეგეთი რაღაც არ წერა, არც პრაქტიკოსი ეწერა, არც მაძიებელი ეწერა, პირი და აი ლაშა, უყურეთ რას გეკითხებით ახლა. თუ პოულობთ კანონმდებლობაში თქვენ განმარტებას, რომელიც ზუსტად თქვენს შემთხვევაზე, თქვენნაირი მონაცემების მქონე პირზე მიესადაგება, პირს მიესადაგება და თუგით მაძიებელი რომ იყოთ, ეს თქვენი მონაცემებიდან გამომდინარე, აი ესეთი ნორმა მუხლი დებს თუ არა ზოგადი განათლების კანონში ან სადმე რომელიმე მინისტრის ბრძანებაში? თუ იპოვეთ თქვენ ასეთი ნორმა? მე პირადად სამწუხაროდ ვერ ვიპოვე, თუმცა ყოველთვის იმედით ვარ, რომ იქნება დააფასონ ახალგაზრდა ფიზიკის მასწავლებლის, ასე ვთქვათ, სურვილი. აი ნორმა რო ვერ იპოვეთ, ლაშა, იმიტომ არის ამათი კანონმდებლობა დაწერილი. ეს კანონმდებლობა კი არ არის, ეს არაფერი არ არის. ასეთი კანონმდებლობის შექმნისთვის პარლამენტი ვადაზე ადრე დათხოვას იმსახურებს, ხელისუფლება ვადაზე ადრე დათხოვას და შეიძლება სხვა მთავრობა. ამიტომ არის მთელ რიგ ევროპულ ქვეყნებში, რომ ძალიან სწრაფად კალეიდოსკოპური სისწრაფით იწრება ხოლმე მთავრობები. თუ ვერ ამართლებს მთავრობა და რაღაც ადამიანთა ცალკეული ჯგუფი, სწრაფად იწვლებიან. აი ეს არის და ჩვენთან მიკერებულები არიან სკამებზე, იმიტომ რომ ჩვენთან ყველაფერი ხდება, დეპუტატობაც კორუფციული გარიგების შედეგია.
პარტიების მოსვლაც ხელისუფლებაში დიდი კორუფციული გარიგებებისა და შეთქმულების შედეგია. აღმასრულებელ ხელისუფლებაში მოსვლა ყველაფერი ეს არის გარიგებების და კორუფციის ერთი კორუმპირებული სახელმწიფოა, ღარიბღატაკი და მეტი არაფერი. და იმიტომ არ არის ყველანაირი შემთხვევა უნდა იყოს გათვალისწინებული. ახლა გამოცდებზე თუ გადიხართ, საგნის გამოცდა ჩაბარებული გაქვთ? Professional უნარებზე გადიხართ თუ არა და აქვს თუ არა აზრი? მოგახსენებთ ამის შესახებ ჯერ კიდე 16-ში, როდესაც დავიწყე მე პედაგოგიური, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა, სურვილი გამიჩნდა როგორც საგანჩაობარე, ისე ნაის პროფესიული უნარები. თუმცა პასუხი იყო ერთი, რომ პროფესიული უნარების ჩაბარების შემთხვევაში მაშინაც და მერეც და ახლაც მე ეს ჩაბარებული უნარები ჩემ სტატუსზე არანაირად არ იმოქმედებდა. ანუ უფროსი მასწავლებლის სტატუსი, რომელიც ასე ვთქვათ, ასეთი საკრალური არის, მე არ მომენიჭებოდა. ცხადია, არ გავსულა გამოსაზე, იმიტომ რომ რა აზრი ხომ? აი, სასაცილო კი არა, მაგრამ სასაცილო არის, მაგრამ ამავე დროს არ სატიგოდ გვაქვს საქმე, რა ქვეყანაში ვცხოვრობ. ესე იგი, ითხოვთ გამოსვლის ჩაბარებას და არ მაინც არავინაირი მნიშვნელობა არ ექნებოდა. როგორ შეაფასებდით წინა წლებში ჩატარებულ გამოცდებს? აი, ობიექტურად აფასებდნენ თუ არა? აი, საერთოდ როგორ უყურებთ აი ამ გამოცდებს? განსაკუთრებით ფიზიკაში ბევრი სადაო საკითხებია ხოლმე, ანუ ძალიან ბევრი რაღაც სირთულეა მიცემული, ერთად რაღაც დრო არ არის საკმარისი და არა მარტო აი ამ სქემას რო უყურებთ სხვა საგნის სპეციალისტებსაც, თელ პერიპეტიებს გლობალურად ძალიან მოკლედ, აი ახალგაზრდის აზრი მაინტერესებს, როგორ შეაფასებდით? კი ბატონო, გეტყვით. ზოგადად მე რასაც უყურებ აი მასშტაბლებებისთვის, ვინ სქემაში ჩართული იყო და აი ამ თელ ქაღალდომანიას წერდა რეფლექსიებს, ნუ რაღაც ის დაწერა მეც მიწევს თემატურების მაგალითად სიტყვაზე, მინდა აღვნიშნო რომ მაგალითად 10 კლასი მყავდა წინა სასწავლო წელიწადს და პრაქტიკულად 50 თემა, ანუ 50 შემაჯამებლის ანალიზის, აი ჯერ მარტო რო რიცხვებზე ვისაუბროთ, 50 შემაჯამებლის ანალიზის დაწერა იყო საჭირო. ზოგადად რასაც უყურებ მასწავლებელს, აქ ძალიან ბევრი საწერი, იგივე იქნება თუ შეფასება და ახლა თქვენ წაიკითხეთ მომავალში რაც მოელით. მე ვთვლი რომ ეს მასწავლებლის პროფესიულ განვითარებაზე არ ამგონია რამე დადებით შედეგი გამოიღოს, იმიტომ რომ მასწავლებელი მეტად ბავშვთან უნდა იყოს, უნდა მოსწავლეებს აქცევდეს მეტ ყურადღებას და ცხადია რაც უფრო მას აი ესეთი ბიუროკრატიული ამ ქაღალდომანი დავტვირთავთ, ცხადია ვის მოაკლებს ისა ყურადღებას ბავშვს. თქვენ ეს სქემა გეხმარებათ მუშაობაში? Ну, винайдан, როგორც ხედავთ, მე სტატუსი არ მაქვს პრაქტიკულად. ფიზიკის ცნობა ისა ცოდნა მოგებატან? არანაირად, ხადი ამაზე საუბარიც არ არის, იგივე იმ თემატური იქნება. და როგორც თქვენი საუბრიდან გაირკვა, სხვებსაც და თქვენს გიშლით მუშაობაში ხელს. ძალიან. არის ზედმეტი ტვირთი უბრალოდ. ზედმეტი ტვირთი. და მასშტაბლებელი უფრო მოტივირებულია აი ეს აი ყველაფერი დაწეროს ვიდრე გაკეთება. ეხლა მოდი ლაშა თქვენის ნებართვით გავაგრძელებ მე ამ შეფასებას. ჩვენი მრავალ ათასიანი მასშტაბლებელთა კოლექტივები ელოდება და მე ისევ თუ დაგვჭირდა დრო დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით კითხავთ. ესე იგი, უფროსი მასწავლებლის სტატუსი იღებს პირი, რომელიც აბარებს საგნის გამოცდას. ანუ პროფესიული უნარების გამოცდები, აი უმაღლესში რასაც გადიან, იმას უთვლიან ჩაბარებულად და უფროსი მასწავლებლის სტატუსს აძლევენ. ეხლა მე თქვენ გეკითხები, იმ მასწავლებლებმა, რომლებიც დღეს მოქმედი მასწავლებლები არიან, პრაქტიკოს მასწავლებლებს უწოდებ, თქვენ და მაგისტრების ხარისხიც აქვს და თუ გინდა არ ქონდეს მაგისტრის ხარისხი, ბაკალავრის ხარისხი, იმათ რატომ არ მიეცით უფროსი მასწავლებლის სტატუსი? მათ ხო პედაგოგიური გამოცდილება და პრაქტიკა უდგას და უმაგრებს კიდე გვერდს. ეს თქვენ რა გონიათ, ეს არ არის დისკრიმინაცია? მე მივმართავ საქართველოს მთავრობას, თქვენ დაგავიწყდათ ასეთ საერთაშორისო აქტებზე რო ვართ ჩვენ მიერთებული? რატომ ხდება წინა წლებში დამთავრებული მასწავლებლების და მოქმედი მასწავლებლების, რომელსაც თქვენ პრაქტიკოსებს უწოდეთ და აწიროდა ამთავრებს, იმ მასწავლებლების ასეთი დისკრიმინაცია? რა, ის კრიტიკას რო ვერ უძლებს, ყოველგვარ საფუძველს, ჰაერში გადმოკიდებული 60 კრედიტიანი პროგრამები, ვაი პროგრამები რო გაქვთ, ჯერ ხო ვერ ამოქმედეთ ის პროგრამები, 2023 წლიდან უნდა ამოქმედოთ.
და ისიც რა იქნება. Კარგით, ეხლა წამყვანმა მასწავლებელმა, ვინც 50%-იანი, ანუ ვისაც უნდა წამყვანი მასწავლებლობა, 50%-იანი ის ვისაც არ აქვს ან დოქტორის აკადემიური ხარისხი, თავიდან უნდა ჩააბაროს უფროსმა მასწავლებელმა გამოსთა. უფროსი მასწავლებელი გადის კომპლექსურ შემოწმებას. ეხლა ნახეთ რამდენი დავალებები მისცეს თითოეულ სტატუსს. მასწავლებლის პრაქტიკული საქმიანობის შეფასება უნდა მოხდეს, პროფესიული უნარების გამოცდის ჩაბარება უნდა მოხდეს, გარე დაკვირვება და თვითშეფასება უნდა აწარმოოს, სასკოლო საზოგადოების წევრებთან გასაუბრება, ანუ ინტერვიუების აღება, პორტფოლიოს შეფასება. Და ეხლა მე ვსვამ კითხვას, ეს ყველაფერი უნდა მოახდინოს მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა და ეხლა მე ვეკითხები, ეს არის სკოლის ავტონომიურობის დაცვა? ცენტრს მიმართავდა მთავრობა და მის პრემიერ-მინისტრ გახარიას. ზოგადი განათლების კანონში ვერ ჩაიხედეს თქვენ როგორ მოაწერეთ ხელი. ზოგადი განათლების კანონის თანახმად სკოლა ავტონომიურია და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა და მთავრობამ და ეს კანონი მიღებულია, ზოგადი განათლების კანონი პარლამენტის მიერ და გაჭეჭყეთ, მიწასთან გაასწორეთ სკოლის ავტონომიურობა. თქვენ ამის უფლება არა გაქვთ და ამ დოკუმენტით ეწინააღმდეგებით სკოლის ავტონომიურობას. შემდეგ, მასწავლებლისათვის სტატუსის მინიჭების განსაკუთრებული შემთხვევა, ეს მუხლი ცოტა გაუმჯობესებული აქვთ, მაგრამ წინა მუხლი კომისია არ შექმნეს, წესი და პირობები რომ განესაზღვრათ და ისე თუ აპირებთ ახლა, ეს არ ვიცი. შემდეგ, მასწავლებლის შეფასების წესი, სკოლის, ესე იგი, და რას წერენ? იციან რომ არ ღმევენ სკოლის ავტონომიურობას და წერენ სკოლის ავტონომიურობის გაძლიერების ხელშეწყობა. Და წერენ რომ ეს სქემა და ამ სქემით მოხდება მასწავლებელთა შეფასება, სამართლიანობა, ობიექტურობა, ვალიდობა, თანასწორობა, სანდოობა, განწყობა. არცერთი თქვენ სქემას, არც ძველს, არც ახალს, არც წინამდელს არ ქონდა. მასწავლებლის შეფასების ტიპებია: გარე შეფასება, საგნის გამოცდა, პროფესიული უნარების გამოცდა, წამყვან მასწავლებლებს ცალკე, მენტორ მასწავლებლებს ცალკე, მათი შესაბამისი უფრო გართულებული კომპლექსური შეფასება, რომელიც მოიცავს უფროსი და წამყვანი მასწავლებლების შეფასებას და შედგება თეორიული ნაწილისაგან, ეს არის პროფესიული უნარების გამოცდა, და პრაქტიკული ნაწილებისაგან, საცოდაო მასწავლებლობა რა, და შიდა შეფასება, რომელსაც ახლავს დირექტორი, ხარისხის მართვის ჯგუფი და პროფესიული მხარდაჭერის ჯგუფისაგან. ეს გაცემული უკუკავშირი. ამაზე თქვი, ეს როგორ უნდა წერონ? მეტი საქმე არა აქვს იმ სკოლის დირექტორს. შემდეგ დაემატა მერვე თავი, რომ მათემატიკის მასწავლებელს შეუძლია ასწავლოს ფიზიკა, ტექნოლოგიების საგნობრივ ჯგუფში შემავალი საგნების მასწავლებელს შეუძლია იმავე ან და სხვა საფეხურზე ასწავლოს მათემატიკა ან ფიზიკა. პირველი საფეხურზე თუ აქვს ჩაბარებული მათემატიკა, ის მთელ 12 კლასის ჩათვლით მათემატიკასაც ასწავლეთ, ფიზიკასაც. რა ბაგრად მივდივართ წინ? ჭყალებში ხარისხის მიხედვით ფიზიკის მასწავლებელს შეუძლია იმავე ან და სხვა საფეხურზე ასწავლოს მათემატიკა ან და ტექნოლოგიების საგნობრივ ჯგუფში შემავალი საგანი და საგნები და მოკლედ ვერაფერს ვერ იტყვი რა. პრაქტიკოსმა ეს არის ხალხნო უკანსლა. ეს არის მთელი საბუნებისმეტყველო ზუსტი და ტექნოლოგიური საგნების დასამარება ყველასი ერთად. რატო მიერეკებით ამასწავლებლებს და რატო გინდათ რომ არაპროფესიონალმა მათემატიკოსმა როგორ უნდა ასწავლოს, რომელსაც საერთოდ ადრე ერთად იყო ფიზიკა მათემატიკა, ეხლა მკვეთრად გამიჯნულია ეს ფაკულტეტები, როგორ უნდა ასწავლოს ფიზიკა? ფიზიკოსი ასწავლის მათემატიკას, მაგრამ მათემატიკოსი ფიზიკას ვერ ასწავლის, ვერც ტექნოლოგიურ საგნებს, ვერც ბიოლოგი ვერ ასწავლის ქიმიას. გუშინ უნივერსიტეტში ვიყავი შეხვედრაზე თესეუში, ერთი სემესტრი ისწავლება თესეუში ყველა ის თავარი ძირითადი საგანი ქიმია. ერთი სემესტრის ნასწავლით ქიმით ასწავლის ბიოლოგი ქიმიას. ბიოლოგებმა მასწავლებლებმა უმეტესობამ 20 ამინომჟავის ფორმულის წერა უნდა იცოდეს, ერთის არ იცის. თავი დაანებეთ ამ ურთულესი უზარმაზარი მეცნიერებების აღრევას. პრაქტიკოსმა მასწავლებელმა, ვინც გაიარა რეგისტრაცია 2020 წლის შემოდგომაზე, აბარებს გამოცდას.
და უშვებენ 2021 წლის სასწავლო წლის ბოლოს, როგორც გითხარით, არჩევნებს რო დაასრულებენ, აი ეხოთ იმდენი შუბლის ძარღვი, რომ იმ წუთას არ ყრიან სკოლიდან, მერე გაყრიან, არ ვიცით ხმა ასეთ პარტიას. დიდი შეღავათია, ხუთი თვის მერე თუ გაგიშვებენ. Practicosi მასწავლებლები, რომელიც არ დარეგისტრირებულა, იმათ ათავისუფლებენ სამსახურებიდან. 2020-21 სასწავლო წლის დაწყებამდე ერთი თვით ადრე აცხადებს კონკურსს. 15 აგვისტოს უნდა გამოცხადდეს კონკურსი. Თუ კონკურსით ვერავინ ვერ აიყვანეს, დირექტორი უდებს ხელშეკრულებას უსტატუსოდ ვაკანსიის შევსებამდე. მოვა ვიღაცა წახვალ. Practicosi მასწავლებელი, ვინც შემოდგომაზე გავლენ გამოცდებზე და ჩაიჭრებიან, მაშინ სკოლიდან გაუშვებენ, როგორც გითხარით, 2021 სასწავლო წლის ბოლოს. Და იგივე კონკურს გამოაცხადებენ და თუ არ მოვიდა, ვინმე უსტატუსოდ დაკტოვებენ, დროებით შეიძლება ერთი დღით იყო. Შემდეგ, კვლევებზე არაფერი არ წერია და გამოდის მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორის მოადგილე და კალბატონი მანანა რატიანი და თავის ინტერვიუში საუბრობს კვლევებზე. აქ წერია ერთი გაკვეთილი მენტორს, ორი გაკვეთილი წამყვანს, უფრო სამი, ის ქალი ამბობს, როცა მივალთ ყველა ექვსი გაკვეთილი როქონდეს მასწავლებელს, მთელი დღე დავასწრებით ექვსივე გაკვეთილიო. რა უბედურებაა კლა აქვთ იმ მასწავლებლებს, როგორ შეიძლება 6 საათი ან 5 საათი, თუ კი 4 საათი პირდაპირ დაესწრო ერთი და იგივე ადამიანს? Ხო მოკვდება სტრესისგან და ნერვიულობისგან. Და არაპროფესიონალმა დირექტორებმა, ვინც პედაგოგიური განათლება არ აქვს და უსტატოსო დირექტორებმა, როგორ უნდა შეაფასონ ერთი? Და კიდევ უამრავი შენიშვნა, რომელსაც უფრო დეტალურად ჩვენ განვიხილავთ შემდეგზე. ეხლა მე ვერაფრით ვერ დავასრულებ ამ ეთერს, რომ არ გკითხოთ, ერთი სიტყვით მითხარით რა, როგორ უყურებთ აი სასკოლო ცხოვრებას, დისტანციურ სწავლებას და ეს უნდა გაგრძელდეს თუ არა ხანგრძლივად და გაიარეთ თუ არა, მოასწარეთ თუ არა პროგრამა, რა თქმა უნდა ვერ მოასწრებდით და როდის აპირებთ ამის აღდგენას? ძალიან მოკლედ, რამდენიმე წამში მიპასუხეთ. Ну, რა თქმა უნდა, უარყოფითად, იმიტომ რომ ესეთი მძიმე მეცნიერებებია, ფიზიკა, მათემატიკა, ქიმია, რომ თვითონ კლასში რთული არის უკავშირის მიღება, ბავშვმა კარგად გაიგო თუ არა ახსნილი. მით უმეტეს, როცა ყავს 20-30 ბავშვი დისტანციურად, იქ ეს კიდევ უფრო რთულდება. Да ведь имеди. Родис აპირებთ ამის აღდგენას. სახელმწიფო ამისთვის დროს არ გამოყოფს. А ведь სხვა რა გზა აქვს სასწავლო წლის დასაწყისი დასაწყისისთვის. მაგრამ არ გეყოფათ შემდეგ. დიდი მადლობა, აუცილებლად მოგიწვევთ, თქვენ ძალიან საინტერესო ადამიანები ბრძანდებით ახალგაზრდა, მივესალმები თქვენ ახალგაზრდებს. ხელისუფლებას არ უნდა ასეთი ხარისხიანი ახალგაზრდები რო შემოიყვანონ ყველანაირ ბარიერებს. აი საუკეთესო მაგალითია, როგორ ბარიერებს თქვენ ქმნის თქვენი წინ გამოცლილი და არაფრის მომცემი და ისა კანონსაწინააღმდეგო გაუმართავი სამართლებრივად განგებ დახლართული კანონმდებლობა. აი საუკეთესო ნიმუში. Შემდეგ და ივანიშვილს აძახებინებთ იმას, რომ კადრები არ ყავსო. აი ბატონო, კადრები და ამისთანა რამდენია და ვერ შედიან სისტემაში. დასკვნები, ყველაფერი არის გართულებული. ჩვენ ტექნიკურ ჯგუფს მივმართავ ერთი წუთი, ზუსტად ერთი წუთი დამემატეთ. ყველაფერი არის გართულებული. უფრო მეტი ღონისძიებები აქვს მასწავლებლებს გასაკეთებელი, აგრეთვე საწერი. ასევე დირექციებს მოემატათ 10-ჯერ და 100-ჯერ გაეზარდათ საწერი. თითოეული სტატუსის მასწავლებელს გაურთულდა ყველაფერი. სტატუსის მიღწევა, ეს არის ალბათ მეორე ტალღა არა, არც მესამე, მეათე ტალღა. გამარტივების დანაპირები არ შესრულდა. ესე იგი, გაბატონებული, ანუ აზრი არის და თანამედროვე მსოფლიოში, რომ უნდა მოხდეს დემოკრატიზაცია ჩვენი განათლების სისტემების და დეცენტრალიზაცია. აქ პირიქით არის
მხოლოდ უფრო და უფრო გაბატონდა ცენტრალიზაცია კიდევ უფრო და არავითარი დეცენტრალიზაციისკენ ნაბიჯი არ გადაგვიდგას. ესე იგი, მკაცრი ცენტრალიზაციის დოკუმენტია ეს. Სკოლების ავტონომიურობა როგორც თქვი დარღვეულია. ხარჯები გაზრდილია. ბევრი რამ არ წერია სქემაში და ალბათ თვითონ გულისხმობენ, გამოდიან და საუბრობენ სხვადასხვა საშუალებებით, მასმედიის სხვადასხვა საშუალებებით. ეს სქემა არის დისკრიმინაციული და ასევე კანონით მაგისტრის ცნებიდან გამომდინარე, პრაქტიკოსი მაგისტრი მასწავლებლების სამსახურებიდან არაგავთ უფლება რომ გაუშვათ, მაძიებლები ჰაერში გამოკიდეთ, უტოპიური მოთხოვნაა, რომელსაც ვერც ერთი სკოლის დირექცია და ხარისხის მართვის ჯგუფი ვერ შეასრულებს, სქემა კიდევ უფრო გაძვირებულია, რთულია, არაობიექტურია, მოუქნელია და რაც თავარია, კორუფციული ხვრელებით კიდევ უფრო დაიტვირთა. ლიკვიდაციაში გაუშვით, მიმართავთ მთავრობას და მართლ პარტიას სიპები, მათ შორის ეს ცენტრი პირველ რიგში თანხები გამოათავისუფლეთ და მიეცით სკოლებს. ფუნქციები, როგორც ვთქვით, გადანაწილდება ყველა სიპების სკოლებზე, უნივერსიტეტებზე და სამინისტროებზე. აღარ ფულის ზედმეტი ხარჯვა იქნება საჭირო და კორუფცია შემცირდება, რაც უფრო ნაკლები სიპი იქნება. და ზედმეტად ფუჭად მასწავლებლებს, დირექტორებს, დირექციებს.